cards in the London. Just to be in the family. Credit cards in the scammers. Hitting the licks in the van. Legacies. მოგესალმებით, შემოგვიგულოთ ურებლებოდა დღეს ჩვენ წარმოგვიდგენთ Need for Speed-ს და დღეს ვაგრძელებთ Need for Speed-ის გადაღებას. მეგობრებოდა დღეს ჩვენ დავატუნინგებთ როგორც ვიდეოს სახელის მიხედვით Chevrolet Corvette-ს 2013 წლიანი მე მგონი. აი ეს ეს უნდა დავატუნინგოთ დღეს და რაღაცით გავს Dodge Viper-ს და მე მგონი იგივენაირად სწრაფი უნდა იყოს როგორც Dodge Viper. ნახოთ აბა. აი მანქანა ჩანს რაღაც. თავარია როგორ იქნება სიჩქარეში და რაღაცებში. ახლა ესენი არ გვინდა ჯერ. ჯერ გვინდა ესე. აი ესე. აბა ეს როგორია თუ ეს პარებია. მოკონ თითქმის ყველაფერი აქვს გახსნილი რა. აი ესე. ეს დაუბუროთ. კიდე ნახოთ. ეს რა არის? დავი დაუყენოთ კონდეს მაინც. ვარიგ მაგარი ძალიან. აი ესეც დაუყენოთ. ეს დაუძლოთ ეს პასატკა. აი ეს აკა. ეს ბოლომდე. აი ეს არ გვინდა. ესე კონდეს როგორც აქ. ო ახლა ხედავთ მატორში. ბოლომდე გავუკეთოთ ყველაფერი. ფასადალი ის დაუყენოთ. სიჩქარეებით კარგად ემატება მეგობრებო, სხვათა შორის. რებიო კარგად იმატება. თან ფულიც გაგვწეცა იმენ რამდენი წაიღო. ეს რომელი? აა ეს. მე ბოლომდე ატომინგების უფლებას მოგცემს. კი, უნდა გვეყოს ფული. ამონქანა ასეთი რამდენი ფული უნდა დავახარჯოთ. ორი სტრაფიც უნდა იყოს მაშინ. არა ეს არა. კი ეს. არა კი გვეყო. კი გვეყო. რაც თორი ახლა ეს. აი ეს ასე. აი ეს ესე. ეს ესე. ეს ესე. ესენი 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 ესენი. ვсё. მოუჩით. ამასაც. ახლა რაც თავარია დისკები. დისკები მეგობრებო, მე მგონი უხდება რა. არა, არ დამეთანხმებით. მგონი უხდება, იმიტომ რომ ყველა თითქმის ყველა შეცვლილი აქვს დისკები და ამა დისკები და ამას კონდეს ეს. გიტერები. მართლა დამავიწყდა რაღაც. აი ეს მიჩვენებინა. მოიცა. აჰა, გვერდებზე ის გამოსდის, ხო?
უკანა თუ რატომაც არა კონდეს გვერდებზე გამოსული აქვს ძალიან კარგი მე მგონი მორჩა მოდი ფერი დავუტოვოთ ეს მოდი მაინც ნახოთ აბა ფერირეები ფერებია ემა მოგვეწონოს რამე Captain America თუ რა არის ეს არ გვინდა ნახტად არ მოგწეს ეს აბა იქნება რამე კაი იყოს შავი ყველა მანქანა თითქმის ფერების შეცვლილი გვაქვს რა ყველა მანქანისთვის იკითხე მანქანებიც მეყენია და მოდი არ გვინდა მოდი ქონდეს ეს ფერი მე მგონი უხდება რა წავიდეთ ახლა და გავსინჯოთ სიჩქარეში აბა როგორია სტრაფია ნელია მგონი სტრაფი უნდა იყოს იმდენი ფული დამახარჯინა რო უნდა იდგავდეს კი არა უნდა მიფრინავდეს კიდევაც დაფრინავდეს შენ მაინც ნახოთ სქვია მოსრიალება ეს ნახე რა აღარ ხუმრობს ოპა ოპა კარგია დრივჩი ოპა კარგად დაფრინავს რაც თავარია ჩვენ გვაინტერესებს ამის სიჩქარე მერე დრივჩიც გავსინჯოთ თავარი ახლა სიჩქარე ვნახოთ როგორია სიჩქარეში ეს სწრაფი უნდა იყოს ძალიან კაი მანქანაა რა ვიცი მე ძალიან სწრაფად შევიდა მოსახვეში აქ ვნახოთ ამის ვეჯიბრებით ford mustang კონი ბაზარი არ არის აბა ამასაც შვიჩი აქვს ჩაგდება არაუშავს მეგობრებო ნისას კაილანის და დოჯვაიპერსაც ესეთი აქვს მაგრამ ძალიან სწრაფად იძგავენ ახლა გავარკვევთ ამ ხელას სიჩქარე აქვს ამას ოპა აუშო გავარდა ეგრევე ჩამორჩა ბიჭო ვაფშე სად არის აღარ ჩანს მიკვაზე ახე ბიჭო რა სტრაფი მანქანაა ეს რა ვიცი მეგობრებო ძალიან მაგარი მანქანაა სიჩქარეში რა გავარა ჩამოტოვა ბოლოში ის სადღაც ვაფშე მოტრეალა ის ვიღაცა ეტყობა და წავიდა სახლში აღარ მინდა ამასთან ის აი პიპია ოპა ახლა დრიფტი იქ როგორი მხეცი იქნება ნახოთ სიჩქარეში გამაკვირვა მაგრად ესეთი სტრაფი რა ვიცი მე გაიქცა და ჩამორჩა ის ford mustang-ი არა ისი სტრაფი იყო მაგრამ არ ვიცი როგორ ჩამორჩა რატო ვერ გაასწრო ან ცოტათი მაინც დაწეოდა ვერ დაეწია ვაფშე ისე გაიქცა რომ უკან ჩამორჩა ის სიჩქარეში მომეწონა გაია გაიჩაია ბიჭო გაიჩაია აბა გაია გასკდე მოტორში ბიჭო თხილადი ავიწყდა აუ ხა შენ დაჯახებები და ისინი გამატარე შულო რა გაი ნახე ბლეიში დრიფტი როგორ გავახორციელო თუ ესე დამეჯახებით რაღაცებს გა. ოპა ოპა შემიშები დადრია. რივჩი ისე ბევრს ვერ იმაშვება.
მაქსიმუმი 17000 ესე ხო? აჰა. დრიფში კარგად კი შედის, მაგრამ თავარია ისინი ავიღოთ სწრაფად. ეს კიდე ცოტა ნელა იღებს. ნუ არა უშვებს მეგობრებო, მაინც კაი მანქანა არა ვიცი. ნახა რო თქო რომ ხიცია მეთქი და Nissan Skyline-ს მოერევა მეთქი ვერა. რა შედარება? ვერც კი შეადარებ იმანქანას და ამანქანას ერთმანეთს. ის 200000 მოხსნა იმანქანამ და ამან. ჯერ არ ჩვიჩით ვაფშე თუ 100000-ამდე. მიდი ბიჭო, გაიქეცი. ბიჭო, ვინ არის? და 11000 ორი მოსახოვიდან აიღო. წარმოგიდგენთ თქვენ რომ ერთი მოსახოვიდან როზე 11000 აიღებს Nissan Skyline. ამან ორიდან აიღო. 100000-ამდე რა თქმა უნდა ავალთ, ამ რაღა უნდა 100000-ამდე ასვლას. ერთი მოსახოვი და ასული ვართ. 100000-ით 111810. მიადგე ბიჭო, მიდი. მოსახოვებში კარგად, კარგი შესვლა აქ. ოპა, მიდი, აწი. აა. სამუღამებელი მაქვს ცოტა დარება ამაზე. და რაღაცნაირად დადის რა. მოსახოვებში კარგად კი შედის, მაგრამ რო თქვა ცოტა უჭირს. იმიტომ რომ ახლა Nissan Skyline-ზე მაგარი რო ყოფილიყო, უნდა ეგროვებინა მაქსიმუმ 250000-ზე მეტი. თუ იმას 250000 აიღო. დრიჩი. ამან კიდე 100 რაღაც. რა ვიცი, მეგობრებო. ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა, თუ მოგეწონათ და ლაიქეთ და კომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. რა თქმა უნდა, თქვენც მიიღებთ მონაწილეობას აუცილებლად ტუნინგებში. რაც თავარია, უნდა დაწეროთ კომენტარებში რა მანქანა გინდათ, Lamborghini Aventador იქნება თუ Mustang იქნება თუ რა ვიცი, ნებისმიერი მანქანა BMW თუ ის თუ ის, დაწერეთ კომენტარებში. და უცებ დავატუნინგებ. იმის პრობლემა არ მაქვს ფულის, ახლა რომ მაშინ ადრესს მაქვს ნათქვამი რომ მქონდა 100000 და ვერი 300000 ერთ დღეში, ხო? ეს თავარია მისიების შესრულება და ისინი და ფულს იქიდან ადვილად იღებ. რაც უფრო კაი მანქანა ყავს და დრიფშიც კაია და სიჩქარეშიც და ყველაფერში აიღებ მალე ფულს და მე უფრო ადვილია რომ იყიდო. ახლა მე რომ მყავდეს თქო Volvo ან რაღაცა დებილური მანქანა, მე მგონი ვაფშე ვერაფერს ვერ ავაგროვებდი, თქვენ ძალიან კარგად იცით. ყავს თითქმის ყველაზე მაგარი მანქანები, Dodge Viper-ი, Porsche და Nissan Skyline. იმის პიროვნები მაქვს, რომ ფულიც ადვილად ავაგროვო. და თქვენ რა მანქანაც გინდათ, ის მანქანა დავატუნინგო. მე ისეთ მანქანებს ვატუნინგებ, რომელიც არ მაქვს დატუნინგებული და რომელიც მაინტერესებს. რა თქმა უნდა, მეგობრებო, თუ მოგწონეთ ვიდეო, დალაიქეთ და subscribe-ეთ. აბა შემდეგ ვიდეომდე დაემშვიდობენ მანქანა, კარგად იყავით.